სტატია ინტერნეტიდან, რომელიც გვირჩევს თუ როგორ შევარჩიოთ კარგი საზამთრო. ე ბიჭო, მიდი. შედალოცვილო სად იყავი? მრგვალი ნიშნავს რომ ტკბილია, ანუ წაგრძელებული, ჯობია, მოგრძო ნიშნავს რომ წყლიანი. აჰა. ეს არ ვიცოდი სხვათა შორის. არც მე. მე არაფერი არ ვიცოდი, რასაც უყურებ ეხლა. ზოლები თუ არის მე ისე ახლოს დედალი და მამალი რო არის. ეგ ხო ყველა ვიცი. დედალი და მამალი ბიჭო, მართლა არსებობს თუ პროსტა მოგონებაა? არ ვიცი, შეიძლება ესე დაარქვეს, ოღონდ ეს არის რა. ზოლები თუ ახლო-ახლო აქვს ტკბილია, ხო. თუ შორ-შორს აქვს უგემური. ნახე წყლიანი კი არა, უკვე უგემური შემოვიდა. ხო, უკვე მე მოყვითალო შეფერილობა თუ აქვს გარედან. ხო, ეგ ძირს, რა ადგილითაც დევს ეგ მიწაზე. ლოგიკურია, რომ ძალიან დამწიფებულია უკვე და არა, უჩრდილო ადგილია და ეხა ნახე. ტკბილია და დაუშვათ მრგვალია. ყვითელი თუ აქვს ეგ რას ნიშნავს? ტკბილი. ტკბილს. და თეთრი თუ არის უგემური. ნუ ეგ შავი თუ არის? არ იყიდო, დამპალია. ეხა ნახე, დაუშვათ არის მრგვალი. ხო, მრგვალი. ზოლები ახლოს აქვს. კი. და თეთრია. ესე იგი ტკბილია, მაგრამ უგემური. ტკბილია, მაგრამ გემო არ აქვს. მაგრამ მეორე თუ არის, დაუშვათ, თუ არის წაგრძელებული. ხო. ზოლები და ყვითელი ზოლი აქვს, ანუ ტკბილია, მაგრამ წყლიანი. არა. ნახე. ო, სწორია, წლიანია. მაგრამ ტკბილი. მაგრამ ტკბილია. თვითონ ის წყალი არის ტკბილი. კი. მაგრამ უგემური. არა, უგემური ის არ გვიტყვი. ზოლები ახლოს. ზოლებზე არ გვილაპარაკებს. გემრიელია, ზოლები არ გვიყვია. ყველაზე კარგი შემთხვევაა, თუ აიღებ ანუ ლიმონათია რა. ლიმონათის ყიდვა თუ გინდათ წაგრძელებული იყიდეთ, ყვითელი იმით. წაგრძელებული ყვითელით, ხო. ახლო ზოლებით. და გემრიელი ლიმონათი გინდა, იმას იღებ ახლო ზოლებით, უგემური ლიმონათი გინდა შორ-შორ ზოლებით. შორ-შორ ზოლებით. რანაირიც გინდა. ეს უნდა გამოვაკრათ ყველა იმასთან, სადაც საზამთროს ყიდვა. საზამთრო გიყვარს დათო? საზამთრო გიყვარს? მიყვარს რა ეხლა ესე ჭამ აქ რო გესურება. აი რანაირი ლაპარაკი. ეხა ნახე, ეხა მიხვდები საზამთროსთან როგორი მიყვარს რა საზამთრო. მოცვი გიყვარს? მოცვი მიყვარს. აი განსხვავება საზამთროსა და მოცვის. საზამთრო რა. არა, საზამთრო. არის შეჭამ, არ არის არ შეჭამ. მოცვი თუ არ არის როგორ შეჭამ? მოცვი არა. არ არის მოცვი გინდა მოცვი. ნისვი? ა? ნესვი გიყვარს? ამას ხო ეგ დაერქვა, კავკასიური მოცვი ჭამია არის. ზოგიერთი ნესვი მიყვარს. ზოგიერთი რა ესეთი რამე გაქვს, ესეთი შკალა გაქვს? არ უგემური. უგემური რაღაცა ვის უყვარს? შენ საზამთროს ყიდვას აპირებ? შენ აღარ მე რა უკვე ერთი წამი. არა ხო და ესე უნდა ვიყიდო და რაღაც ბიჭო ჯიშებზეც არის დამოკიდებული. ერთი პერიოდი. მე მაქვს ესეთი იდეა, რომ ეხლა ხო ისეთი სეზონია, რომ უკაცრავად შეიძლება. მიდი. ეხლა ხო საზამთროს სეზონია. არა, ჯერ არ არის სეზონი. კი, ყველგან. ხო, მაგრამ ნუ ჯერ არ არის ესეთი. ეგ ქართული არ არის. არა, ქართული არის უკვე. ლაგოდეხი, ეხლა ვიყავი თელავში და ლაგოდეხის აი, ოღონდ ალაპარაკი არაფერზე. თვითონ გამყიდველმა მითხრა, რომ თუ ენდობი იმ გამყიდველს? იცის იმან ეს სქემა? ცოტა დაელოდეო, საზამთრო იცის. გრძნობ საზამთროს. მოკლედ, ჩვენი მაყურებლები თუ მიხვალთ საზამთროს საყიდლად, აბა ცადეთ. ხო. და რაღაცა სტატისტიკა გვექნება დიდი და გვეცოდინება ეს მუშაობს თუ არა. შენ რომელი გიყვარს? და დაწერეთ ოღონდ რა, რომ აი ვიყიდეთ, მოგრძო ვიყიდე და წყლიანია. ან მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩვენმა მაყურებლებმა გამოიწყეთ ჟურნალი, იყიდე საზამთრო? ჟურნალი გამოიწყე რა. ბავშვებს რო აბარებენ ზაფხულში. ერთი წამი, ვიცი ერთ რა ზმნა არის ეგ, ვერ ნახე რა უნდა ქნან. ჟურნალს ხო? სამ ხაზად ჩამოხაზავ და საზამთროს რო იყო, ჩაწერ მრგვალი, ახლოს ზოლებით თეთრი. და მერე მიაწერ როგორი გამოდგა. და მერე ჩვენ გამოიწყე, გამოიწყე, არის დაიწყე, რა მოგივიდათ ბიჭო. გამოიწყე, ანუ რო არ იყო დაწყებული და დაიწყე. გამო რახან არის დაწყებული. გამოიწყე არის რომ დაწყებული შეიწყე არის, შეიწყე. დაიკარგა და შენ გამოიწყე, აი გამოიტანე. ესე ხო არ გეკამათები? არა, ხო, გავიგე რომ იცი ხო ვიგე. მერე ამ ჟურნალებს ვიცოდი რა გამოიწყე, შეიწყე არის? არა. შეიწყე არის, მაგრამ სხვა რაღაცას ნიშნავს. ამ შემთხვევაში რას ნიშნავს შეიწყე? აი, რაღაცებს იღებ და იწყობ. იწყობ რა. არ მინდა ეხა ამ თემის გამოიწყე და საზამთროს სეზონი რო დამთავრდება, ყველამ ჩაგვაბარეთ ეს თქვენი ჟურნალები. არ გვინდა ეს ამხელა მასალას რა დაამუშავა ჯანელა. ჟურნალი არა, ეგ ერთი წამი რა ჯანელა. აუტვირთავ ჩატ-ჯიპიტის გაანალიზებს და და გამოიწყობს. ხო, სეზონის ბოლოს გვექნება ანალიზი მეცნიერული. 7000 საზამთროდან. კი, ეგ ოღონდ ჟურნალი კი არა, ეგ არის საზამთროს დაკვირვების დღიური. ხო, მართალია. აჰა. და გამოიწყე, აი უკვე დღიურს აღარ უხდება. ჟურნალი კი ბატონო. აწარმოე. აწარმოე. აი ხოჭა. აწარმოე საქართველო. მოდი ვაწარმოოთ ყველა საზამთროზე დაკვირვების დღიური. რო გამოუშვა შენ და გაიყიდოს. არა, ერთი წამი და და საქაბაბე რო გადადო ცოტა. არა, არა. და რაღაცა კონვერტებიც რო ჩააწებოთ, რომ ამ საზამთრო სად ჩააწებონ კომენტარებში დაწერეთო. არა, ბოლოში, ნახე, ეს ხო დღიური. ამას ის ჟურნალი და დღიური ხო ფიზიკური ბოლოში კონვერტი რო ჩააწებონ, სადაც 20 ლარს ჩადებენ. არა, არა, კურკებს. კურკებს ჩადებენ და მერე ყველაზე კარგ საზამთროს ჩვენ გავამრავლებთ და დაგპატიჟებთ. აი. აუ, მაგრა დაგპატიჟებთ, მაგრა დამთავრდა. რაღაც თქო უნდა დააინტერესო. სად ამრავლებთ? იპოდრომზე თესავ თუ იპოდრომზე სხვა და სად პატიჟებ, ეგ იპოდრომზევე? აქვე, აქ. ისეთი არა, აი თეთრ ბადეს გავაკეთებ, გავავსებ სასამთროს. UFC-ს ხალხი რო ჩავა. რო წავა, იქ დავთესავ. სანამ ალაგებენ. სასამთროს შეჭამს. სასამთროს ხალხი შეჭამს და იშლები.